ყველა ვინც ჩვენთან ურთიერთობს, ჩვენი მეგობარი კი არ არის ბავშვო. სხვადასხვა სიტუაცია გამოაჩენს ხოლმე ამას, ვინ არის მართლა მეგობარი და ვინ არ არის. აი მაგალითისთვის ვიტყვით. ერთი ესეთი შემთხვევა იყო, ერთ ახალგაზრდა ბიჭს ყავდა ბევრი მეგობრები. და ამ ახალგაზრდა ბიჭმა იყიდა მანქანა. მამას უთხრა რომ მამიო, იქნება უთხრაო ჩემს მეგობრებსო, მინდაო რომ მოვიყვანო და მამამ უთხრა, კარგი შვილო, მე დაუძახებო, მე მივალო და მე დავპატიჟებ და ერთი კარგი სუფრა გადავიხადოთ. გაშალეს დიდი სუფრა, დაჯდა ეს ბიჭი გახარებული, ახლა თან რაღაცა რო გიხარია, მარტო რო გიხარია, ისე კი ვერ გიხარია. აი იყო ბევრთან ერთად რო გიხარია, მაშინ არის სიხარული მრავლდება. ჭირიც ეგრეა. როგორ იყო იმ პატერიკში დარდის გაზიარება, ნახევარი დარდია, ვინმეს რომ უზიარებ დარდს, შენი გული სუბუქდება. ვინმეს რომ ხინს უზიარებ, შენი გული კიდევ უფრო მეტად ივსება და ამბიცაც უნდა და რომ ესე მოეხინა. დაждდა სუფრასთან და ორი მეგობარი მოვიდა მარტო. ძელი სუფრაა გაშლი. მამას გაუწყრა ეს შვილი რომ მამიო, გულ დაწყვეტით. არ უთხარიო ჩემს მეგობრებსო და კიო შვილო, მე ყველას უთხარიო. და რა უთხრა მამამ იცი მეგობრებს? თქვენი მეგობარიო, გასაჭირშიაო, რაღაცა ვალები დაედო, რაღაცა ეხა თქვენი დახმარება ჭირდებაო და იქნებაო მოხვიდეთო საღამოთიო, რომ რაღაცა მოვიფიქროთ, გადავწყვიტოთ. და მოვიდა ორი კაცი. ესე იგი რა გამოდის? ვინ იყო მისი მეგობარი? ეგორი იყო მეგობარი. ისე რომ მეგობრობა ეგრე ადვილი კი არ არის ბავშვები. ყველას მეგობარს კინო დაუძახებთ, ვისაც ერთხელ გამარჯვებას ეთქვით. მეგობარი ჭირში გამოიცდება. და თუ მართლა იპოვი ისეთ მეგობარს, ეგ აუწონავი სიმდიდრე. მაგრამ ეგრე ადვილი არ არის. ცხოვრებაში ბევრჯერ შეიძლება შეგეშალოს ადამიანში. და ბოლოს ვინც დარჩება, როგორი ნათქვამია, წყალნი წავლენ და წამოვლენ, ქვიშანი დარჩებიან. აი ეს ქვიშაა ნამდვილი. ვინც დარჩება, მიუხედავად ყველაფრისა, ხინისა, ჭირისა, განსასწრელისა, სხვადასხვა სიტუაციებისა, ვინც ბოლომდე შენთან დარჩება, ის არის მეგობარი. ეხლა აქედან